ესე იგი ალბათ საზოგადოებას ამ ბოლოს ხშირად ესმის ხოლმე ჩვენ პროფკავშირის წარმომადგენლები ვიყენებთ სიტყვას ვამბობთ ხოლმე ინტერვიუებში ყვითელი პროფკავშირი არის ესეთი უსაშინლესი მოვლენა საქართველოს არა მარტო საქართველოს რეალობაში ყვითელი პროფკავშირი ალბათ ჩემი აზრით გაჩნდა მაშინვე როგორც კი გაჩნდა პროფკავშირი ყოველ შემთხვევაში იდეა იმისა რომ ვიღაცას ეფიქრა ამაზე ალბათ დიდი ხნის ისტორია აქვს თუმცა ჩვენ ვალდებული ვართ საზოგადოება ჩავაყენოთ საქმის კურსში ხშირად ავხსნათ ხოლმე თუ რამხელა რა ცუდი მოვლენაა ყვითელი პროფკავშირი და ადამიანები რომ სამუშაო ადგილებზე ფრთხილად იყვნენ რომ არ გახდნენ აი ამ საშინელი მოვლენის მსხვერპლი რადგან მე პირადად მიმაჩნია რომ ყვითელი პროფკავშირის კლანჭებში ყოფნა ნიშნავს 21 საუკუნის მონობას რა თქმა უნდა მონობა 21 საუკუნეში პირდაპირ წესით ახლა არის დედამიწის ზურგზე რაღაც ადგილები სადაც ისევ არსებობს სამწუხაროდ თუმცა მსოფლიო საზოგადოება მონობა დიდი ხანია უკვე აღარ არის თუმცა ეს ყვითელი პროფკავშირის ფარგლებში პროფკავშირის წევრობა მე შემიძლია დავამტკიცო რომ ეს არის მონობა და მინდა ყველა ფრთხილად იყოს რათა არ გახდეს აი ამ უნებლიე მონა არ გახდეს დამსაქმებლისა სამუშაო ადგილზე ჩვენ საქართველოში გვაქვს მაგალითები ყვითელი პროფკავშირის თანაც არაერთი ჩვენს დარგობრივ პროფკავშირში მაგალითად ჭიათურაში არსებობს ყვითელი პროფკავშირი ზესტაფონის სფეროშენადრომთა ქარხანაში არსებობს ყვითელი პროფკავშირი ეს რაც შეეხება ჩვენს დარგს და მინდა შევეხო დღეს რაც ყველაზე აქტუალური თემაა სადღეისოს ეს არის რკინიგზის შრომითი კოლექტივი რომელიც იტანჯება სწორედ იმით რომ ამ საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე დიდ საწარმოში რომლის მმართველობაში სახელმწიფოს წილი ძალიან დიდია მინდა გითხრათ აი ამ საწარმოში არის ყვითელი პროფკავშირი და მინდა გითხრათ რომელიც ფაქტიურად თვალსა და ხელშუა რკინიგზელებს საკუთარ უფლებებს ართმევს უზღუდავს ასე ვთქვათ მოქმედების არეალს და უფრო მეტიც ხელს უშლის რკინიგზელთა ახალ პროფკავშირის საქმიანობაში. რკინიგზელთა ახალი პროფკავშირი ეს არის რეალური ძალა დასაქმებულთა უფლებების დაცვის პროცესში და მე მათ მინდა წარმატებები ვუსურვო. ასევე ძალიან რთულია ჭიათურაში სიტუაცია, დამსაქმებლები მინდა გითხრათ რომ ამას იყენებენ თავიანთი შავი საქმეების ბრჭყალებში გასაправებლად საწარმოს ტერიტორიაზე საერთოდ არ უნდა გაიხედოთ ირგვლივ ყველაფერი არის დამსაქმებლის საკუთრება დაწყებული ძირითადი საშუალებებიდან დამთავრებული დაუშვათ სატრანსპორტო საკომუნიკაციო საშუალებები დამხმარე და დამცავი საშუალებები აბსოლუტურად ყველაფერი ფართი, ოფისი, ყველაფერი დამსაქმებლის კერძო საკუთრებაა, გარდა ერთისა, ეს არის პროფკავშირი. ანუ პროფკავშირი არის ერთადერთი რამ, რაც ეკუთვნის მუშებს. და აი ზოგი არსებობს დამსაქმებელთა კატეგორიები, რომლებსაც დიდი სურვილი აქვთ, რომ ეს ბოლო რაღაცაც, რაც მუშის საკუთრება უნდა იყოს წესით, აი ისიც წაართვას მუშას და სწორედ ამ მიზნით ქმნიან ხოლმე ყვითელ პროფკავშირებს. მე ვაფრთხილებ საზოგადოებას სამუშაო ადგილებზე ფრთხილად იყონ და წინააღმდეგობა გაუწიონ აი ამ ძალიან ცუდ მოვლენას, რასაც ქვია ყვითელი პროფკავშირები და არა მარტო ის რომ ჩემი მოსაზრებაა ეს ან რომელიმე პროფკავშირის ლიდერის, არამედ კანონმდებლობა კრძალავს ყვითელი პროფკავშირების შექმნას ეს ითვლება ჩარევად პროფკავშირის საქმიანობაში, დასაქმებულთა გაერთიანებების საქმიანობაში და ისევე როგორც ეროვნული კანონმდებლობა, ასევე საერთაშორისო კანონმდებლობა ამ მოვლენას კრძალავს როგორც ესე იგი აღიარებს, ადასტურებს იმას, რომ ეს არის ჩარევა და შესაბამისად ჩარევა არის აკრძალული
ანუ პროფკავშირის საქმიანობაში ჩარევა არის აკრძალული კანონით. შრომის კოდექსის მე-40 მუხლი პირდაპირ გრძალავს დასაქმებულთა გაერთიანების ანუ პროფესიული კავშირების საქმიანობაში ნებისმიერი ფორმით ჩარევას, რომელიც გულისხმობს ნებისმიერ ქმედებას, რომლის მიზანია გაერთიანების საქმიანობისათვის ფინანსური ან სხვა საშუალებებით ხელი შეშლა მასზე კონტროლის განსახორციელებლად. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 98 კონვენციის მეორე მუხლის მიხედვით დასაქმებულთა გაერთიანებების ანუ პროფკავშირული ორგანიზაციის საქმიანობაში ჩარევად განიხილება მოქმედებები, რომლებიც მიზნად ისახავენ პროფკავშირული ორგანიზაციის ჩამოყალიბებისათვის ხელშეწყობას მეწარმეთა ბატონობის ქვეშ, ან პროფკავშირული ორგანიზაციის მხარდაჭერას დაფინანსების ან სხვა გზებით მათ საქმიანობაზე კონტროლის დაწესების მიზნით. აქვე მინდა ჩვენ ძმებს რკინიგზელთა ახალ პროფკავშირს, სადაც გუშინ მედიაციის პროცესი დაიწყო, საწარმო გაფიცვის ზღვარზეა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ გაფიცვამდე ეს საქმე არ მივა. დიდი იმედი მაქვს, რომ ბოლოს და ბოლოს რკინიგზის ადმინისტრაცია გონს მოეგება და რკინიგზელთა ახალ პროფკავშირთან წინა გაფიცვის დროს დადებული შეთანხმების პუნქტების შესრულებას დაიწყებს. თუ არა და რკინიგზელებს შესწევთ იმით ძალა, რომ საკუთარი უფლებები და ინტერესები როგორი ცუდიც არ უნდა იყოს ეს ვინმესთვის, როგორი მძიმეც არ უნდა იყოს შედეგები გაფიცვისა, რკინიგზელებს შესწევთ ძალა, რომ თავის სიძლიერე დაანახონ ყველას. მე ერთი რამე ვიცი ზუსტად, რომ ის ჯგუფი, ის გუნდი, რომელიც ხელმძღვანელობს რკინიგზელთა ახალ პროფკავშირს, არ შეეგუება უსამართლობას, არ შეეგუება რკინიგზელების ყოველდღიურად უფლებებსა და ინტერესების შელახვას, ასე რომ თითოეული მეტალურგის, ქიმიკოსის, მეშახტის, სამთო-მრეწველობის მუშაკის სახელით მე მათ უცხადებ სოლიდარობას და გავუწევ დახმარებას ნებისმიერი სახით და მინდა იცოდეს ყველა დამსაქმებელმა, რომ ჩვენ ყველანი ვართ ერთად. არა აქვს მნიშვნელობა ამას ეს იქნება რკინიგზელი, მეტალურგი, ქიმიკოსი, მეშახტე, თუ სხვა მეტროს მუშაკი, თუ ავტობუსის მძღოლი, ყველანი ვართ ერთად და ჩვენი სოლიდარობა, ჩვენი ერთადგომა საბოლოო ჯამში მიგვაღწევინებს იმ მიზანს, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში დაწესდეს შრომის მაღალი სტანდარტები და დასაქმებული ადამიანის მიმართ იყოს ღირსეული დამოკიდებულება ისეთი, როგორცაც ისინი იმსახურებენ ყოველდღიურ ცხოვრებაში.